GogaGGG.com. რუსთავი 2 წარმოგიდგენთ იღბლიან ბორბალს. მიესალმეთ თქვენს წამყვანს. პანკრატიონის ერთადერთი სპორტსმენი და შესაბამისად საქართველოს ჩემპიონი ვანიკო თარხნიშვილი. მოგესალმებით ყველას და გვეჭიროს ეს მქუხარი აპლოდისმენტები, იმიტომ რომ თქვენ უკვე კარგად იცით, რომ ეხლა უნდა შემოვიდეს უმშვენიერესი შორენა ბეგაშვილი. შორენა მობრძანდი ჩვენთან. იუ! მოგესალმები ჩემო წამყვანო, მოგესალმები ჩემო თანაწამყვანო. რაში ხარ ჩემპიონიო უკაცრავად? ვერ რაღაცა ერთგვარი სპორტია, რომელიც შენ არ იცი, მაგრამ ჩვენ ეხლა მთავარ სპორტს უნდა მივყოთ ხელი. რომელია ეს? იღბლიანი ბარბალი! ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. თქვენი კომფორტული ცხოვრებისთვის OK-ში საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო არჩევანი დაგვხვდება. და OK-ს მაღაზია უკვე არის დიდ დიღომში, ფარნავაზ მეფის გამზირი ნომერი 1, გუდვილის შენობაში და ვარკეთილში, ჯავახეთის 16 ნომერში. OK, პრაქტიკული არჩევანი. და მე არ შემიძლია არ აღვნიშნო შორენა, რომ დღეს განსაკუთრებით ლამაზად გამოიყურები შენი ჩაცმულობით. ძალიან დიდი მადლობა ვანიკო. რაშია საქმე? საქმე რაშია? ეს კაბა ეკუთვნის მაღაზია სამოს. ო! სამოსი მდებარეობს თამარაშვილის 19 ნომერში. ო! პირველ სამეულს მოუხმოთ სტუდიაში. მოუხმოთ პირველ სამეულს სტუდიაში. მაშ ასე, ნინო გოგილაშვილი, გურჯაანი, სოფელი დარჩიეთი. გამარჯობა. გოჩა არევაძე, ხარაგაული. გამარჯობა, გამარჯობა. სალამი ბატონო გოჩა. ქეთევან ხომერიკი, თბილისი. და გავიცნოთ ნინო. მოგესალმებით ნინო, გავიგეთ რომ რაღაც საინტერესო სახელი ჰქვია თქვენს სოფელს დარჩიეთი და ალბათ წამოსულია იქიდან რომ სტუმარი მოვიდა და წასვლას აპირებდა და დარჩიერთიო, ესე ის არის ალბათ და არა, ესე არ არის. ეს შენი ფანტაზია. უბრალოდ ნუ მე გავალღე. ბრძოლების დროს იყო ესეთი სიტუაცია, რომ ყველა დაიხოცა და დარჩა ერთი ადამიანი. უფრო სევდიანი ამბავი ყოფილა ვიდრე მე მეგონა. ლირიული. შენი ვერსია ჯობდა ვანიკო, მითი. ხო, უფრო მხიარული არის, მაგრამ არა უშავს. ლეგენდა ლეგენდაა. კიდევ რას გვეტყვით გარდა ამისა? სამი პროფესია მაქვს, პროგრამისტი, ბუღალტერი და გიდი. სამდიპლომიანი. კი, სამდიპლომიანი. აპლოდისმენტები უნდა სამ დიპლომს ნამდვილად მუშაობთ ან? არ ვმუშაობ, მაგრამ პროფესიითი სტაჟირება გავლილი მაქვს. იღბლიანი ხარ? დაიწყებს მუშაობას. იცით რა არის ვანიკო, ეხლა პირველად უნდა ვცადო და არ ვიცი ვარ თუ არა იღბლიანი. არასდროს არ გითამაშიათ არაფერი. არაფერი არ მინდა. საინტერესო ამბის მომსწრენი გავხდებით, ეხლა გავიგებთ იღბლიანი ბრძანდებით თუ არა, დავატრიალოთ მაშინ პირველ რიგში და მე გეტყვით მინიშნება. პატრიოტიზმი. აი ასე და დასაწყისით თუ ვიმსჯელებთ, იღბლიანი დასაწყისია ჯერჯერობით 200 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. აბა გისმენთ. ანუ თემა არის? თემა არის პატრიოტიზმი. პატრიოტიზმი. მაშინ მოდი ვიტყვი ნ-ს. ნ. არ არის ნ. არ არის შორენამ თქვა, მაგრამ არა უშავს, ნახეთ რამდენი ასო გვერდა კიდევ გამოსაცნობი. გავიცნოთ გოჩა. მოგესალმებით გოჩა, გაგვეცა შეიძლება. მე ვარ გოჩა არევაძე, ხარაგაულის რაიონის სოფელი მარელის. მომწონს ეს გათამაშება. აჰა. მე ახლა ისე არ მოვსულვარ, თუ რამე მოხდა ესე გავედი ფინალში და მოვიგე რამე, აგერ მყავს წამოყვანი ჩემი ძმაკაცია, პატარა ძმისშვილი მყავს აგერ, რომელიც არა შუქნი ამათ თუ რამეს მოვიგებ ყველას. ძალიან კარგი. მაშინ ესე იგი თქვენთვის ეს არის ჩემი ჰობი ეს რო ვინმეს რამე ვჩუქნი, დიდ სიამოვნებას მაგიჭერს. ჰობი ყოფილა, როცა თქვენ თუ გჩუქნიან? 1000-ში ერთხელ. აბა, წავიდა! მე თქვენც გეტყვით თემას, მინიშნება არის პატრიოტიზმი და აქვე გეტყვით, რომ ჩვენს ბორბალზე არის კარგი სექტორი. ონლაინ სესხების კომპანია CC Loan გთავაზობთ სესხს 0%-ად. ანუ პირველ სესხზე აბრუნებთ იმდენ თანხას, რამდენადაც ისარგებლეთ. CC Lounge-ი, სესხი ონლაინ. და CC Loan-ი თავის მომხმარებელს თავაზობს მობაილ აპლიკაციას როგორც Android-ისთვის, ასევე iPhone-ისთვის. მობილური აპლიკაციის საშუალებით შეგიძლიათ ახალი განაცხადის შევსება ან უკვე არსებული დავალიანების ნახვა. და ამასობაში ჩვენ 25 ქულა მოგვივიდა, თუ გამოვიცნობთ 25 ქულა თქვენია. თანხმოვანი გისმენთ. ასო ბგერა լ. ბატონო? ლ, ლ. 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 უნდა იყოს ერთი ლ. არის ლ, არის რა თქმა უნდა ერთი ლ. დავატრიალოთ რა თქმა უნდა, 25 ქულა უკვე თქვენია. აი რას აკეთებთ თურმე თავისუფალ დროს? გარდაცვალების დარიგებისა. ხო. რავი, აი მიყვარს ხანდახან ეს ქორწილები როა რაღაც კაი კაივურის ამა რო იმერელი კაცი ვარ და იგი ხანდახან კეკელა და მაროსეკვა მიყვარს ხოლმე და კეკელა და მაროს, პატარა იმით სუფრაზე. კი, სპეცდასანაცვლად. ძალიან მაინტერესებს ეგ ამბავი. 50 ქულა შეიძლება მოიპოვოთ ასო ბგერა. თანხმოვანი უნდა გვითხრათ ისევ. რატო? იმიტომ რომ 25 ქულა მაქვს, ხო? მ. მ შორენა. მ მ მ არის მ. მ მ მ და მე მგონი თქვენ იცით რა არის დაშიფრული დაფაზე და უბრალოდ გიმართლებთ ასე ვთქვათ. არა, გამართლების ამბავია. 125 ქულა კი გაქვთ უკვე ამასობაში. დავატრიალოთ? დავატრიალოთ. ამის მერე თქვენ უკვე ხმოვნის დასახელება შეგიძლიათ. მე კი შემიძლია შეგახსენოთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. OK-ში მსოფლიოში ცნობილი ბრენდების ფართო ასორტიმენტია წარმოდგენილი. OK, ზრუნავს, რომ საკუთარი მომხმარებლის ცხოვრება უფრო კომფორტული გახდეს. OK, პრაქტიკული არჩევანი და ისევ 50 ქულის მოპოვების შანსი. მინიშნება პატრიოტიზმი, ხო? პატრიოტიზმი. ი. ი. ყიდულობთ ხმოვანს ი, შორენა. ვიყიდოთ ი. არის? კი. კარგია, ერთია, ორია, 175 ქულა გაქვთ. ვატრიალებთ, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. პატრიოტიზმია თემა. იმედია შორენა მეტ მინიშნებას არ წამოგჩდება, მეტი მინიშნება? არა, ბანკროტი აზრი არ აქვს. განულდა თქვენი ქულები. და გავიცნოთ ქეთევანი. მოგესალმებით, ქეთევან. მოგესალმებით, ქეთევან ხომბერიკი, ქალაქი თბილისიდან. ძალიან კარგი. კიდევ ვმუშაობ ბრიტანულ-ქართულ საბავშვო ბაღში. ვარ ინგლისურის მასწავლებელი, მეთოდისტი, მენეჯერი, ყველაფერი ერთად. ასევე ვიღებ მონაწილეობას სპექტაკლებშიც, როცა მყარდება საბავშვო ბაღში. დახუნძლული პროფესია გაქვთ ბევრი. თან გამოგდით როგორც ჩანს. რა თქმა უნდა. თან ერთობით კარგად თან ვერთობით, დიახ. აზარტული თუ ხართ? რა თქმა უნდა, ძალიან აზარტული ვარ. ნარდი რაღაცა ნარდი ყველაფერი, აი გურა, ყველაფერი, ჯოკერი. რა ყველაფერი, აი ესე ჯიგრულად ჩაჯდომა. მაშინ ეგრე ჯიგრულად დავცხოთ მაშინ ბორბალის და პირდაპირ რომ დავასახელო შეიძლება? მთლიანად რო დავასახელოთ, ნული ქულით გახდებით? არა უშავს. ერთი ასო რო შეგეშალოთ, დატოვებთ ამას შეგიცით ალბათ. არ შეგეშალება? აბა? ჩემი ხატია სამშობლო. ჩემი ხატია სამშობლო, სახატე მთელი ქვეყანა, განათებული მთავარი, წილნაყარია მერქანა. ეგ არის ჩვენი დღევანდელი პირველი ფინალისტი გახლავთ ნული ქულით. ქეთევან ხომერიკი თბილისიდან. გილოცავთ, გილოცავთ. ასე უკონკურენტო. ჩვენ გვინდა გიმღეროთ. ანუ ვიმღეროთ რა. დავიწყოთ აბა. თქვენ მომზადებულები ხართ? ხო, ხო. დავიწყოთ. საქათმეში შეპარულა ვანიკო. შორენაზე ჩურჩულებოდა ნელა. შენ შორენა გააჩუმე ენა. შენ ვანიკოს გამომყევი ნელა. შუა დავკარგე ვანიკო. რავ, რა კარგი ასეთი მხიარული მონაწილეები რო ყავს. ბრავო, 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 ბრავო. დღეს ესე იგი კარგი ამბები დატრიალდება. რაშია საქმე მეგობრებო? გოჩა და ნინო, თქვენ ორივეს გეძლევა თანაბრად შანსი რომ მოხვდეთ ფინალში ქეთევანის გვერდით. ამისათვის ჩვენ უნდა ვთხოვოთ ელენეს შემოგვიტანოს რა? შანსის ყუთი! მადლობა ელენე, მობრძანდი აღერ. ესე იგი თქვენ ალბათ უკვე კარგად იცით, მაგრამ მე მაინც გეტყვით რომ ამ ყუთში არის მოთავსებული ორი კონვერტი, ერთ-ერთში არის შანსი ის, ვისაც ამოგივათ შანსი მოხვდებით ბონუს ტურში და ბონუს ტურშიც თუ გაიმარჯვებთ, იქნებით ჩვენი მესამე ფინალისტი. მადლობა ელენე, მზად ვართ? კი. ავარჩიოთ კონვერტი. პირველს ავიღებ. ბატონო. რაც არის. მოემზადეთ 1 2 3, გავხსენით ახლა კონვერტები. და შანსი! ნინო გოგილაშვილს ეძლევა შანსი, რომ მოხვდეს ფინალში, თქვენ ხართ ბონუს ტურის მონაწილე. გილოცავთ. ესე იგი, გოჩამ ჯენტლმენურად უნდა დატოვოს ჩვენი სტუდია, მაგრამ ჯენტლმენურად იძულებით. მაგრამ როგორც თვითონ მას უყვარს საჩუქრების გადაცემა სხვებისთვის, ჩვენც არ დავრჩებით ვალში და პრიზები სტუდიაში. დიდი მადლობა ელენეს. კომპანია ტკბილი ქვეყანა გასაჩუქრებთ ნამცხრების მრავალფეროვანი ასორტიმენტით. იცხოვრეთ ტკბილად ტკბილ ქვეყანასთან ერთად. კომპანია მითანა წარმოგიდგენთ თავისი პროდუქციის ფართო ასორტიმენტს. სოსისები, ძეხვები, შაშხები, სერველადები და რა თქმა უნდა საბავშო სოსისი. ეს და კიდევ სხვა 70 დასახელების პროდუქცია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის. მითანა, სწორი არჩევანი. საქართველოს ყავის კომპანიისგან ყველა მონაწილეს გადმოგეცემათ ნატურალური იტალიური ტექნოლოგიით დამზადებული ნალექიანი ყავა ჯამბო და ესპანური ხარისხის უნალექო ყავა ეგოისტი. მე ვიცი როგორ გასიამოვნო დილით პირველმა. ასეთია მეგობრებო ეგოისტის სლოგანი. ხოლო ჯამბოს სლოგანია ამირჩიე და დამაგემოვნე. მაკნატუნა დაგასაჩუქრებთ თავისი პროდუქციით. აქ არის მარილიანი და უმარილო მზესუმზირა, მოხალული თხილი, მიწის თხილი, გოგრის კურკები. მაკნატუნა, აკნატუნე და ისიამოვნე. სუპერმარკეტების ქსელი ფრესკო ყველა მონაწილეს გასაჩუქრებთ ფასდაკლების ბარათით. ფრესკოს ექვსივე ფილიალში შეგიძლიათ კომფორტულ გარემოში შეიძინოთ თქვენი ოჯახისთვის საჭირო ყველაზე ხშირად მოხმარებადი პროდუქტები. ყველაზე დაბალი ფასები საქართველოში. და რაღა თქმა უნდა გურჯაანის ნაყინი. მონაწილეებს გადმოგეცემათ სხვადასხვა სახეობის გურჯაანის ნაყინი. მათ შორის ორი ახალი სახეობა. ნაღების ბრიკეტი და პლომბირი ქიშმიშით. გურჯაანის ნაყინის კომპანია აგრძელებს გრანდიოზულ გათამაშებას და წელს გათამაშებაშია ბინა, ავტომანქანა, ორი სამოგზაურო ვაუჩერი, ტელევიზორები, პლანშეტური კომპიუტერები, მობილური ტელეფონები და სხვა პრიზები. აქციეთ ოცნება რეალობად. და რაც მთავარია, შორენა, გურჯაანის ნაყინი ასევე გადაეცემა ჩვენს დამსწრე საზოგადოებას სტუდიაში. მაშ ასე, მეგობრებო, ეს საჩუქრები, პრიზები და მქუხარი აპლოდისმენტები ბატონ გოჩას, მე ვმშვიდობებით ჩვენ მას. დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ნინოს შევხვდებით ბონუს ტურში, ქეთევანს ფინალში შევხვდებით და ახლა კი სტუდიაში უნდა მოუხმოთ მეორე სამეულს და ესენი არიან. სულ მალე. უბრალოდ ცოტა თავბრუც კი დამეხლა. და ნახოს, ნახო, ჰა. უკვე არის, არის, ვიცი უკვე, მიხვდი რაც არის? ვაიმე. ვაიმე. გიორგი მეგრელიშვილი. აბა. აი. აი. აი ეს რა არის ეს? წინაღობები დავაყენეთ რა ვქნა. ეს რა არის? რა მახე იყო ეს? პირველი გადავლახი მითხეს არის მახეო, მაგრამ მეორე ვეღარ დავინახე. მეორე აღარ გაგაფრთხილეთ. აბა როგორ აქ კიდე არის რამდენიმე მახე, მაგრამ ჯერ არ ვიცით თან. ანუ 50 50-ზე მაქვს ეხლა შანსი. ერთს წამოვეგე, მეორეს გადავრჩი. ესე იქნება აქ. ხო არ გამოაცხადებდი უკაცრავად. ბანკროტი 4-ია. ბანკროტი ყველა აბა რა. დავიწყეთ ჩვენ თამაში, მაგრამ დანარჩენი ხო არ დაუძახოთ თუ უკონკურენტოდ გინდა. კი, უკონკურენტო ჯობია მე მგონი, ხო? მე რო არ გამოდის რა. მაშინ უნდა შემოვიყვანოთ, რა თქმა უნდა. მაშინ შემდეგი გახლავთ ნათია წიფურია რუსთავი. ნელა მანდ ნელა. ნელა მახეა მაგა. და მაკა გაბოძე კასპი. გამარჯობა, გამარჯობა, მობრძანდი. და სანამ მეორე სამეულს გავიცნობთ ჩვენს, მე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. თქვენი კომფორტული ცხოვრებისთვის OK-ში საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო არჩევანი დაგხვდებათ. და ასევე ფართო არჩევანია OK-ის მაღაზიაში, რომელიც არის დიდი ღომში, ფარნავაზ მეფის გამზირი ნომერი 1, გუდვილის შენობაში და ვარკეთილში, ჯავახეთის 16 ნომერში. ეგ არის OK, პრაქტიკული არჩევანი. და ასევე მინდა გაგახსენო ვანიკო. შემახსენე, შემახსენე, თორე არ მახსოვს, მიდი. ის კაბა, რომელიც შენ ასე ძალიან მოგეწონა და მარკერი დაარქვი, ეკუთვნის მაღაზია სამოს. მაღაზია მდებარეობს თამარაშვილის 19 ნომერში. ეხლა შეგვიძლია უკვე წყნარად გავიცნოთ ჩვენი მონაწილეები. გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ გიორგი მეგრელიშვილი. რაღაც მემართება ხოლმე. ხო, მე მეც მემართება ხოლმე. ხო, ესე ვიცი ხოლმე რაღაცა. მე ვარ გიორგი მეგრელიშვილი, საჩხერის რაიონის სოფელი კორბაულიდან, რომელიც ძალიან მიყვარს კორბაულს. ცხოვრებისეულად უფრო აქტიური ვარ, ამიტომ ძალიან ბევრ სფეროში ვერ შეგატყვეთ აქტიურობას, საერთოდ ვერ შეგატყვეთ. საიდან ვერ გავიგე. ხმა ვერ იქნებ გამოვავლინოთ, შანსი მომეცეთ. დავიწყოთ პირდაპირ მე მგონი. დავატრიალოთ ბორბალი, მე გეტყვით მინიშნებას. მინიშნება გახლავთ ჭკუის სწავლება. ჭკუას რო გასწავლიან რა. ოჰ, კარგი დატრიალება გცოდნია ღმერთმანი. ამ ბანკნოტს გავცდით და ვერ გავცდით. მაგრამ არა უჩა. ეს ბანკნოტი ბანკებშიც რო იყოს მშვენიერია. კრედიტზე ამოვავსო, განულდება. არა, იქ სხვანაირად ნულდება, ბანკნოტი სხვა რამეა ხოლმე. ხო, იქ ბანკებში უარესია დამიჯერე. ესე ჯობია. არა უშავს, ჯერჯერობით გრძელდება პირველი დაბრკოლება. ვერ გადავლახეთ, მაგრამ არა უშავს, გრძელდება თამაში. ნათია, მოგესალმებით. ნათია, წიფურია 25 წლის, ქალაქი რუსთავიდან. კარგია. ჩემ ქმარს არ სჯეროდა რომ მოხვდებოდი გადაცემაში. რატო, პატივცემულო, რატო? აი ესე არ არის კარგად განწყობილი ასეთი რამების მიმართ და მე დღეს დავამტკიცე. არა, საერთოდ ასეთი გადაცემის. ძალიან კარგი, ეგ კი დაუმტკიცეთ, მაგრამ ჩვენ რამე ხო არ მოგვივა? არა. არა, ძალიან კარგი. მაშინ დაუმტკიცოთ მეუღლეს, რომ აქ მოხვედრა არც ისე რთულია და ყველასთვის შესაძლებელია. რამე კონკრეტული მიზნები ხომ არ გვაქვს აქ პრიზების წაღება? რა თქმა უნდა, ძალიან მინდა გაზქურა, მაცივარი, ტელევიზორი. აა, სულ ეს არის? უნდა მოვხიკოთ და ანუ უთოს ვიტოვებთ და უთო დაიტოვებთ. უთო შორინას დაუტოვეთ, გეხვედრებით. დავატრიალოთ მე მგონი, ხო? დავატრიალოთ. აბა, ვატრიალებთ და თქვენ გეტყვით მინიშნებას, მინიშნება გახლავთ ჭკუის სწავლება. ანუ ის, რასაც შენ აკეთებ ყოველ კი ბატონო, კი ბატონო, ჩემო შორენა და უყურე შენ აქ პრიზი მოვიდა ამასობაში. არ მინდა პრიზი, გავაგრძელებ. არ გვინდა პრიზი, ვაგრძელებთ და ეს გადაიქცევა 100 ქულად თუ გამოვიცნობთ თანხმოვანს. აბა გისმენთ. ს. ს. არის არის. არის. არის, არის, არის. სამია ასეთი ასომგერა, 300 ქულა უკვე გვაქვს. დავატრიალოთ ალბათ, ხო? მე აქვე გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს კარგი სექტორი, ონლაინ სესხების კომპანია CC Loan-ი გთავაზობთ სესხს 0%-ად. ანუ პირველ სესხზე აბრუნებთ იმდენ თანხას, რამდენითაც ისარგებლეთ. CC Loan-ი სესხი ონლაინ. და CC Loan-ი განმეორებით სესხზე გთავაზობთ პროდუქტ სამართლიან პირობას. თუ თქვენ სესხის დაბრუნება გადაწყვიტეთ ვადამდე ადრე, იხდით მხოლოდ იმდენი დღის საკომისიოს, რამდენი დღითაც ისარგებლეთ სესხით. ნეტა რა კარგია, ამასობაში ჩვენ შორინა 50 ქულა მოგვივიდა. ამიტომ ვიყიდი ხმოვანს ი. ი, ხმოვანი ი. იყოს ი. იყოს ი. თემას შეგახსენებთ, მეგობრებო, თემა არის ჭკუის სწავლება. აი ტა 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 350 ქულა გვაქვს. გავატრიალოთ კი ბატონო, ჩვენ ბანკნოტების არ გვეშინია, ჩვენ მაგრები ვართ. მიდი. ო 50 ქულა. აბა გისმენთ. ა. ყიდულობთ ხმოვანს. ა. კიდევ ყიდულობთ? აბა რა? კარგი. არის. არის. ორი და სამი-სამია სულ. მოკლედ ქულებს ვაგროვებთ მშვენივრად და ფრაზას ხომ არ დაასახელებდი? ჯერ ვერა. ჯერ ვერა. შენ ეტყობა ჭკუას არ ასწავლი. წვრებს. ჭკუას არ ასწავლის, მაგრამ 450 ქულა აქვს უკვე, რაც სავსებით კარგია პირველი ეტაპისთვის, მაგრამ შენარჩუნება უნდა ამას, გული არ გამიხეთ ხო? გაჩერდი, გაჩერდი. აი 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 აი. გაგვინულდა. მეუღლე ეხლა გეტყოდათ, აი ხო გეუბნებოდი. აი ხო გეუბნებოდი, ხო გეუბნებოდიო. მაგრამ არა უშავს, ჯერ კიდე გვაქვს დრო რომ დაუმტკიცოთ მეუღლეს, რომ შეიძლება აქაც მოგება. მაკა გავიცნოთ. მაკა მთხოვა რომ საერთოდ არაფერი არ მიკითხო, ბევრი კითხვები არ დამიკითხო. დავატრიალოთ მაკა. ეგრეც არ გამოვა, ვიხუმრე, უნდა გაგვესაუბროთ. მაკა გაბოძე, ვცხოვრობ კასპში. მყავს მეუღლე და 13 წლის ვაჟი. დავამთავრე ისტორია სამართალმცოდნეობა, მაგრამ ვმუშაობ საბავშვო ბაღში უკვე 9 წელია, აღმზრდელად. და იცი რეები მაინტერესებს? ან არა, ბევრ კითხვას არ დაგისვამთ, როგორც მთხოვეთ. გატაცება რა გაქვთ? ეგ მითხარით ამაზე? ხო, ძალიან მიყვარს ტკბილეული. არა მარტო დაგემოვნება, არამედ კეთების პროცესიც ძალიან მიყვარს. ვის არ უყვარს, ვის არ უყვარს. მოდი მაშინ ტკბილად დავატრიალოთ ბორბალი. ტკბილი ქვეყანა აუცილებლად დაგასაჭიროთ ბევრი ტკბილეულით. ამის გარანტიას გაძლევთ. ნამუ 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 ჰე ბიბირი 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 1 1 300 გულის მოპოვება თანხმოვანი. თანხმოვანი. არსობ გერა მა. მ. დაფრინდა ჩვენი ტკბილი 300 ქულა, მაგრამ არა უშავს, ჯერ კიდევ გვაქვს ყველას შანსი. გიორგი, დაგიბრუნდით როგორც იქნება. დავბრუნდი და ფიქრებში ვიყავი წასული, ეხლა ეს ჭკუის სასწავლებელი რაღაცა. ჭკუის სასწავლებელი ამბები. ჯერ არ დავატრიალოთ, რა ვიცი, იქნება ცოტა დავიკარგე, ცოტა ფიქრებში. ხო, ეგ არაფერი, კაცო, ფიქრებში წახვედი, მესმის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. OK-ში მსოფლიოში ცნობილი ბრენდების ფართო ასორტიმენტია წარმოდგენილი. OK ზრუნავს, რომ საკუთარი მომხმარებლის ცხოვრება უფრო კომფორტული გახდეს. OK, პრაქტიკული არჩევანი და 50 ქულა შეიძლება მოვიპოვოთ. აბა გისმენთ? ნ, ნინო. ნ, ნინო, ნ. ნ. ნინო, ნინო არის, კი, არის. არის ნ. რამდენია შორენა? 2. 2. 100 ქულა გიორგის. გიორგი, დავატრიალოთ თუ უკვე ვიცით? არა, დავატრიალეთ. დავატრიალოთ, კი ბატონო, დავატრიალოთ. იქნებ ფრაზა იცი უკვე. გიორგი კარგად ატრიალებს. გიორგი კარგად ატრიალებს. უბრალოდ ცოტა თავბრუც კი დამეხლა. და ნახოთ, ნახოთ. ნახო, ჰა. უკვე არის, არის, ვიცი უკვე, მიხვდი რაც არის? ვაიმე. ვაიმე, დედა. ვაიმე, გადა. მიდი, მიდი. აი ეგ არის. 300 ქულა შეიძლება მოიპოვო გიორგი, აბა გისმენ. ხმოვანი, ხმოვანი, რაც გაგეხარდება. ხმოვანს ვიტყვი. 50 ქულა დაგიჯდება. თანხმოვანს. კი ბატონო, თქვი. დ. დ. კარგი. ამდენი დის გამოიფიქრე. არის დ. 400 ქულა გაქვს გიორგი და გვეუბნები? ერთი ასო გერას რო შეგეშალოს დატოვებ თამაშს და რას ვიზამთ? ნუ დასცინის სხვასაო. გადაგხდება თავსაო! სწორია, ჭკუის სასწავლებელი ამბავია, ნუ დასცინის სხვასაო გადაგხდება თავსაო და ჩვენი მეორე ფინალისტი გახლავთ გიორგი მეგრელიშვილი საჩხერედან 400 ქულით გილოცავთ გიორგი. მადლობა, მადლობა. იუმორმა გაამართლა. გოგოებო, ქალბატონებო, თქვენ ორივეს გეძლევათ შანსი, რომ მოხვდეთ ფინალში, ამისათვის ჩვენ უნდა ვთხოვოთ ელენეს შემოგვიტანოს შანსის ყუთი. ესე იგი, ამ ყუთში არის მოთავსებული ორი კონვერტი, ერთ-ერთში არის შანსი. ის ვისაც ამოგივათ შანსი, მოხვდებით ბონუს ტურში. ბონუს ტურშიც კი თუ გაიმარჯვებთ, იქნებით ჩვენი მესამე, რატო იცინი? ფინალისტი სწორია. მზად ვართ? ხო, შევარჩიოთ კონვერტი. არ გავხსნათ. აბა მომემზადეთ! 1 2 3, გახსენით კონვერტები. ვის ეძლევა შანსი და მაკა გაბოძეს ეძლევა შანსი, რომ მოხვდეს ფინალში, თქვენ ხართ ბონუს ტურის მონაწილე. თქვენს მეუღლეს რა ქვია ნათია? ზურა. პატივცემულო ზურა. თქვენი მეუღლე რომ სახლში მოვიდეს ეხლა ხელდამშვენებული ბევრი პრიზებით, საჩუქრებით, ნობათით, ხომ არ გაგვიჯავრდებით? არა, არა. ძალიან კარგი, მაშინ პრიზები სტუდიაში. მადლობა ელენე. კომპანია ტკბილი ქვეყანა გასაჩუქრებთ ნამცხრების მრავალფეროვანი ასორტიმენტით. იცხოვრეთ ტკბილად ტკბილ ქვეყანასთან ერთად. კომპანია მითანა წარმოგიდგენთ თავისი პროდუქციის ფართო ასორტიმენტს. სოსისები, ძეხვები, შაშხები, სერველადები და რა თქმა უნდა საბავშვო სოსისი. ეს და კიდევ სხვა 70 დასახელების პროდუქცია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის. მითანა სწორი არჩევანი. საქართველოს ყავის კომპანიისგან ყველა მონაწილეს გადმოგეცემათ ნატურალური იტალიური ტექნოლოგიით დამზადებული ნალექიანი ყავა ჯამბო და ესპანური ხარისხის უნალექო ყავა ეგოისტი. მე ვიცი როგორ გასიამოვნო დილით პირველმა. ასეთია მეგობრებო ეგოისტის სლოგანი. ხოლო ჯამბოს სლოგანია ამირჩიე და დამაგემოვნე. მაკნატუნა დაგასაჩუქრებთ თავისი პროდუქციით. აქ არის მარილიანი და უმარილო მზესუმზირა, მოხალული თხილი, მიწის თხილი, გოგრის კურკები. მაკნატუნა აკნატუნე და ისიამოვნე. სუპერმარკეტების ქსელი ფრესკო ყველა მონაწილეს გასაჩუქრებთ ფასდაკლების ბარათით. ფრესკოს ექვსივე ფილიალში შეგიძლიათ კომფორტულ გარემოში შეიძინოთ თქვენი ოჯახისთვის საჭირო ყველაზე ხშირად მოხმარებადი პროდუქტები. ყველაზე დაბალი ფასები საქართველოში. და გურჯაანის ნაყინი. მონაწილეებს გადამოგეცემათ სხვადასხვა სახეობის გურჯაანის ნაყინი. მათ შორის ორი ახალი სახეობა. ნაღების ბრიკეტი და პლომბირი ქიშმიშით. გურჯაანის ნაყინის კომპანია აგრძელებს გრანდიოზულ გათამაშებას და წელს გათამაშებაშია ბინა, ავტომანქანა, ორი სამოგზაურო ვაუჩერი, ტელევიზორები, პლანშეტური კომპიუტერები, მობილური ტელეფონები და სხვა პრიზები. აქციებ ოცნება რეალობად. მაშ ასე, მეგობრებო, ეს საჩუქრები ნათიას. დიდი მადლობა რომ მობრძანდით, ეს მქუხარი აპლოდისმენტებიც ნათიას. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. გიორგი, შევხვდებით ფინალში, დროებით დაგემშვიდობებით. ხოლო მაგარ რჩება აქ, იმიტომ რომ ვითამაშოთ ახლა ბონუს ტური. და ახლა სტუდიაში უნდა ვთხოვოთ ბონუს ტურის მეორე მონაწილეს, ნინო გოგილაშვილს. კიდევ ერთხელ გამარჯობა. მაშ ასე, მეგობრებო, ჩვენ ახლა ვთამაშობთ ბონუს ტურს და ბონუს ტურის წესები არის შემდეგნაირად. მე დაგისვამთ ორ შეკითხვას, რომლის პასუხზეც სპეციალურად იღბლიანი ბორბლისთვის სამარკეტინგო ინფორმაციის ძირითადმა წყარომ კავკასიის რეგიონში IPM კვლევებმა ჩაატარეს ოფიციალური გამოკითხვა. ის, ვინც უფრო მეტ სწორ პასუხთან მიახლოებულ პასუხს გამცემს, იქნება ჩვენი ბონუს ტურის გამარჯვებული, შესაბამისად, მესამე ფინალისტი. მზად ვართ? დიახ. ძალიანაც კარგი. მაშინ მოვისმინოთ შეკითხვა ნომერი 1. ქართველი მამაკაცების რამდენ პროცენტს ეშინია გამელოტების? ოი, ბოდიში. ეს რა კითხვა არის, კაცო? მე საერთოდ არ მეშინია. საერთოდ. თქვენ როგორ გონიათ? ხო იცნობთ ალბათ ადამიანებს, მამაკაცებს, რომლებსაც ძალიან ეშინიათ გამელოტების. აგერ პუბლიკამაც გადაისვა თავზე ხელი. როგორ ფიქრობთ, რამდენი პროცენტია ასეთი? ვფიქრობ, რომ 50% იქნება. 50%. თქვენ რას გვეტყვით? მე მგონია, რომ 60. 50, 60. არც ისეთი დამფრთხალი ყოფილა ჩვენი ერი. სულ რაღაც 25% არის ასეთი, მეგობრებო. შესაბამისად, ნინოს პასუხი იყო სწორ პასუხთან უფრო მიახლოებული. 1-0. შეკითხვა ნომერი 2. საქართველოს მოსახლეობის რამდენ პროცენტს წაუკითხავს სხვისი პირადი წერილები, შეტყობინებები, SMS-ები? წაგიკითხავს შენ? არა. არ უკითხავ ხოლმე ვინმეებს? რო ჩაურთავ? არა, არ მიყვარს. არა? არა? სხვისი მესიჯები. თქვენ წაგიკითხავთ სხვისი წერილები, მესიჯი? თქვენც? ო! იმ იმედით არ ვკითხულობ, რომ ჩემსაც არ წაიკითხავენ. კი ბატონო, მაგ იმედით იცხოვრე შენ. ეხა მოდი თქვენ გვითხარით. 35. 35%. აბა ნინო? მე მგონია 20. 20. 35, 20. აბა ვნახოთ რა დაადგინა IPM კვლევებმა, რა დაადგინა და 12%. შესაბამისად, ჩვენი მესამე ფინალისტი გახლავთ ნინო გოგილაშვილი. გილოცავთ. მადლობა. რა გაეწყობა? თამაში თამაშია, მაგრამ აქედან რა თქმა უნდა მოწყენილი და გულგატეხილი კაციშვილი არ მიდის, რადგან ყველასთვის პრიზები სტუდიაში. მადლობა ელენე, მადლობა. მაქვს საქართველოს ყავის კომპანიისგან ყავა ჯამბო და ყავა ეგოისტი თქვე. ასევე კომპანია მითანასგან ხორცპროდუქტების ნაირსახეობა. ესეც თქვენ. რა არისო ესაო? რა არისო ესაო? თქვენი ჰობი, თქვენი გატაცება ტკბილეული, ტკბილი ქვეყანასგან. ესეც თქვენ, რა თქმა უნდა, მე მგონი ეს ყველაზე მეტად გაგეხარდათ. მაკნატუნასგან საკნატუნებელი პროდუქცია, ესეც თქვენ, რა თქმა უნდა. ფრესკო გადმოგცემთ ფასდაკლების ბარათს და რა თქმა უნდა, გურჯაანის ნაყინი. ესეც გურჯაანის ნაყინისგან ნაყინის კრებული. თქვენ, მაკა. ეს მქუხარი აპლოდისმენტებიც მაკას, რადგან ჩვენ ვემშვიდობებით მას. გავაცილოთ. დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ნინო რჩება აქ, იმიტომ რომ ვითამაშოთ ახლა ჩვენ ფინალი. და ვერ ვითამაშებთ ფინალს თუ აქ სტუდიაში არ მოუხმობთ ჩვენს დანარჩენ ფინალისტებს. და ესენი არიან სულ მალე. გავირინდეთ, გავირინდეთ, უი, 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 უი. არ არსებობს. ო, მაშია საქმე. გიორგი მეგრელიშვილი საჩხერე 400 ქულით. აღარ არის, აღარ არის, ავკრიფეთ, ავკრიფეთ. ქეთევან ხომერიკი თბილისი 0 ქულით. ნინო გოგილაშვილი გურჯაანი ასევე 0 ქულით. და სანამ ფინალს დავიწყებდეთ, აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. თქვენი კომფორტული ცხოვრებისთვის OK-ში საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო არჩევანი დაგვხვდება. OK, პრაქტიკული არჩევანი. მადლობ ყურადღებისთვის და ახლა კი შეგვიძლია დავიწყოთ ფინალი, არა? დავიწყოთ, რა თქმა უნდა. ოღონდ მინიშნება მინიშნება გახლავთ გავრცელებული ფრაზა. ავატრიალოთ, აბა რა. რაც მთავარია, შენი 400 ქულა გარანტირებულია. შეგიძლია თან ხმოვანიც შეიძინო 50 ქულად. ასე რომ შენ ეგ უპირატესობა გაქვს სხვებთან შედარებით. ნუ რა თქმა უნდა, სისილოუნი არ მოვიდა და მოვიდა. და მოვიდა სისილოუნი. ონლაინ სესხების კომპანია სისილოუნი განმეორებით სესხზე მომხმარებელს თავაზობს დაბალ საკომისიოს. 100 ლარზე 5 დღეში იხდით მხოლოდ 3 ლარს და 20 თეთრს, 50 ლარზე მხოლოდ 1 ლარს და 60 თეთრს და ასე შემდეგ. სისილოუნჯი, სესხი ონლაინ. რა თქმა უნდა, სესხი ონლაინ, მაგრამ გიორგი, ამ შემთხვევაში თქვენ მოგივიდათ სექტორის სისილოუნი ბორბალზე, ეს იმას ნიშნავს, რომ სისილოუნი საჩუქრად გადმოგცემთ ფულად პრიზს 50 ლარს გთხოვთ სტუდიაში. აჰა, ძმაო და მოიხმარე მშვიდობაში. თან დავფარავ. თან დავფარავ. აბა რა. დავატრიალოთ? დავატრიალოთ. კი ბატონო, დავატრიალოთ. თემა არის გავრცელებული ფრაზა. ასევე შეგახსენებთ ჩვენი გენერალური სპონსორია ტექნიკის სახლი OK. OK-ში მსოფლიოში ცნობილი ბრენდების ფართო ასორტიმენტია წარმოდგენილი. OK ზრუნავს, რომ საკუთარი მომხმარებლის ცხოვრება უფრო კომფორტული გახდეს. OK, პრაქტიკული არჩევანი. გიორგი, 100 ქულა შეიძლება მოვიპოვოთ. აბა გიორგი, ხმოვანი თანხმოვანი რაც გინდა. მოდი იყოს გ, გიორგი. თანხმოვნით დავიწყოთ გ, გიორგი. არა, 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 გენაცვალე, არა, სადა გ და გ, ეგეთი ტაქტიკა მქონდა, ტაქტიკა, რაღაც ტაქტიკა ამოვიდა. შესწავლი ტაქტიკა არ ვარ, არა მართლა. უნდა შევცვალოთ. აშკარად. ქეთევან, დავატრიალოთ, დავაგროვოთ ქულები. აბა მიდი. ქეთევან? ოი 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 ოი. ცოტა, პრიზი. პრიზი. ვირჩევთ პრიზს თუ ვაგრძელებთ თამაშს? ვაგრძელებთ. ისე ნული ქულა გაქვს და 100 ქულა. პრინციპში არაფერს არ უკარგავ, ხო? არა. არა. თუ პრიზს ავირჩევთ, მერე დავტოვებთ თამაშს და ვეღარ გავაგრძელებთ. არა, ვითამაშებთ. 100 ქულა. გისმენთ თანხმოვანი? მ. მ. მ შორენა. არის, არის, მ არის. მ გვაქვს. მ გვაქვს. 100 ქულა თქვენია, დატრიალების უფლებაც თქვენია, ხმოვანსაც შეიძენთ თუ სურვილი გეკნებათ და ასე აშენდება სოფელი. აბა ნავხოთ. 500 ეხლა ამ ეტაპზე ვეღარ მოვა, მაგრამ არის კიდე რამე რუმეები კარგები. მაგალითად 300 ან გაჩერდი. არა, 50 მშვენიერი ქულა. მით უმეტეს თუ რამდენიმე იქნება. რა თქმა უნდა. აბა გისმენ? ნ. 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 არ არის. არ არის. არ არის, მაგრამ არა უშავს, ჯერ კიდევ წინ გვაქვს თამაში. ნინო, დავატრიალოთ. კი ბატონო, თემა არის გავრცელებული ფრაზა, აი გავრცელებული რომ არის. ხშირად რომ გვესმის ხოლმე. აბა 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 მიდი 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 რა იყო კაცო 25 ქულა. არა უშავს. მი აბა. ასობ გერამ? ვიტყვი ლ. ლ. ო. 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 აუ არის ლ. ა ლ. ლ ლ. 25 ქულა გვაქვს. დავატრიალოთ? დავატრიალოთ. ხომ არ იცი? არა. მიდი, მიდი. მიდი, ცოტა. აი. ნული სექტორი. არ გაგვიმართლა, რა ვქნათ, არა. გიორგი. აბა, რა მოტივტივდა? რამდენიმე ვერსია გაქვს თუ ერთი ვერსია გაქვს ზედა? მე მგონი ყველაფერი ჩაეძირა. ჯერ ერთ, მეორე ჯერ ერთ. ვფიქრობ და. მაგრამ რად გინდა? ვფიქრობ, ბანკროტი. გაცდის? 400 დაგრჩა, ნუ ნერვიულობ, ქულები არ ჩამოგაკლდა, ქეთევან დავატრიალოთ, ჩვენგან 100 ქულა. აი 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 აი. კაი, კიდე ბანკროტი? არა მე მგონი, სისილაუნი. კარგია, მიხარია, მიხარია. ასევე ქეთევანს გადაეცემა სისილოუნისგან 50 ლარი. ხო? მადლობა. დიდი მადლობა. თქვენც ასევე. ფრაზას ვინ გამოიცნო? მე არ ვიცი, გამოჩნდება ვინმე ნისლიერი, ჩაივლის. აივლის. გამოიცნობს. მიდი 25 არ გვინდა 300 300 დავაი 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 მიდი მიდი. არა 25. 300. ვერა. რატო? ვივაჭროთ? დიახ. 25 ქულა. ასო ბგერა? ა. ა? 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 არის ა არის! ე ბიჭო, 300 რო ყოფილიყო, ე? აბსოლუტ. 125 ქულა გვაქვს. გავატრიალოთ ალბათ. აი ასე. ხომ ვერ მივიხდი ამასობაში? აა, თუ არ მიმჩნევ. ცოტა. თუ ნაწილს მივხვდი, ნახევარს მივხვდი. ო, უყურე შენ? 50 ქულა. 50 ქულა, ასო ბგერა. ი. ხმოვანი 50 ქულა ჯდება რომ იცოდეთ, ეგ ხო ვიცი? ხო, და ძალიან ცოტა ქულა გვაქვს. არის ი. კიდე არის 175 ქულა გვაქვს, ქეთევან. ესე ნელა-ნელა მივიწევთ და ალბათ რაღაცა იქნება რამე დიდი. რაღაც მოხდა. თემა არის მეგობრებო, გავრცელებული ფრაზა. აი გავრცელებული. თქვენც ალბათ ძალიან ხშირად მოგისმენიათ, გითქვამთ კიდეც. უკვე ისეთი ასო ბგერებია გახსნილი, რომ უკვე ძალიან მარტო. რო იცი მოიცა შენი დრო არ არის ჯერ 50 ქულა. აბა. აბა ქეთევან, ასო ბგერა 5 4 რა უნდა იყოს? 3 2 1 ქეთევან უნდა გვითხრათ, თორე გადავასვლა. ს. ს. არის! არის! 225 ქულა გვაქვს. ეხა კაი 500-იანი და ეგ არის. აბა მიდი ქეთევან. მიხდი? მიხდი? ნინო თქვენ იცით რა არის რა? ვაიმე ნინო. ოხ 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 ოხ. უი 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 არ არსებობს. ო, მაშია საქმე. მაინც მთავარია ბანკროტი არის. აბა რა ვქნათ ნინო? ვასახელებთ თუ ვატრიალებთ? დავატრიალებთ, რაც არის, არის. აქ იღბლის შესამოწმებლად მოვედი. აბა შევამოწმოთ მაშინ იღბალი, დავატრიალოთ. გავამხნევოთ ნინო. ჯერ მუთარცა. მინდა მინდა თარცა. ესე გენი? გავირინდეთ, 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 გავირინდეთ. გავირინდეთ და კარგი ბანკროტი. უი, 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 უი. და მე მოვიგე. არ ვიცი, მოიგე? და მე მოვიგე. 400 ქულა გაქვს. არა უშავს, მე მინდა მოგებული წავიდე. აბა გისმენ. სიყვარული ბრმა. სიყვარული ბრმა! და ჩვენი დღევანდელი გამარჯვებული გახლავთ გიორგი მეგრელიშვილი საჩხერედან 400 ქული. ილოცავ. გოგონები მოკლედ დატოვა გამარჯვებულის ტიტულის გარეშე, თვითონ გახდა გამარჯვებული, მაგრამ მეგობრებო, ფინალში მოხვედრა საკმაოდ რთულია, თქვენ თავად დარწმუნდით. ქეთევანი ძალიან უკმაყოფილოა, მაგრამ რა თქმა უნდა, ვიცოდი. რო გაიგებთ რა პრიზებით წავა აქედან, გაღიმებული იქნება აუცილებლად პრიზები სტუდიაში. მადლობა გენაცვალე, მადლობა. კომპანია ტკბილი ქვეყანა გასაჩუქრებთ ნამცხრების მრავალფეროვანი ასორტიმენტით. იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. კომპანია მითანა წარმოგიდგენთ თავისი პროდუქციის ფართო ასორტიმენტს. სოსისები, ძეხვები, შაშხები, სერველადები და რა თქმა უნდა საბავშო სოსისი. ეს და კიდევ სხვა 70 დასახელების პროდუქცია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის. მითანა სწორი არჩევანი. საქართველოს ყავის კომპანიისგან ყველა მონაწილეს გადმოგეცემათ ნატურალური იტალიური ტექნოლოგიით დამზადებული ნალექიანი ყავა ჯამბო და ესპანური ხარისხის უნალექო ყავა ეგოისტი. მე ვიცი როგორ გასიამოვნო დილით პირველმა. ასეთია მეგობრებო ეგოისტის სლოგანი. ხოლო ჯამბოს სლოგანია ამირჩიე და დამაგემოვნე. მაკნატუნა დაგასაჩუქრებთ თავისი პროდუქციით. აქ არის მარილიანი და უმარილო მზესუმზირა, მოხალული თხილი, მიწის თხილი, გოგრის კურკერი, მაკნატუნა, აკნატუნე და ისიამოვნე. სუპერმარკეტების ქსელი ფრესკო ყველა მონაწილეს გასაჩუქრებთ ფასდაკლების ბარათით. ფრესკოს ექვსივე ფილიალში შეგიძლიათ კომფორტულ გარემოში შეიძინოთ თქვენი ოჯახისთვის საჭირო ყველაზე ხშირად მოხმარებადი პროდუქტები. ყველაზე დაბალი ფასები საქართველოში. და რაღა თქმა უნდა, გურჯაანის ნაყინი. მონაწილეებს გადმოგეცემათ სხვადასხვა სახეობის გურჯაანის ნაყინი. მათ შორის ორი ახალი სახეობა. ნაღების ბრიკეტი და პლომბირი ქიშმიშით. გურჯაანის ნაყინის კომპანია აგრძელებს გრანდიოზულ გათამაშებას და წელს გათამაშებაშია ბინა, ავტომანქანა, ორი სამოგზაურო ვაუჩერი, ტელევიზორები, პლანშეტური კომპიუტერები, მობილური ტელეფონები და სხვა პრიზები. აქციები ოცნება რეალობად. მაშ ახდენ მეგობრებო, ეს უამრავი საჩუქარი ნინოს და ქეთევანს, ეს მქუხარი აპლოდისმენტებით მათ ჩვენი ფინალისტები გასვლავარ ესენი. რომ დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ მოგზაურობთ. კარგად გზავნებით, დიდი მადლობა. აუცილებლად გელოდებით, აუცილებლად. გავაცილეთ ჩვენი ფინალისტები ცოტ, ხოლო გიორგის დარჩა ბურთი და მოედანი აქ. მაშ ასე გიორგი, შენ გაქვს 400 ქულა და ტექნიკის სახლი OK-ისგან აი ეს საჩუქრები გთხოვთ შევარჩიოთ. საჩუქრები კარგია, ეხლა ზევით უფრო კარგია, მაგრამ რასაც შესაძლებლობა გვაძლევს, რა თქმა უნდა. მოდი ავირჩიოთ მტვერსასრუტი. 250 ქულა. ყავის მადუღარა. 100 ქულა. და უთო. 50 ქულა. ეს უკვე კარგია, აი ეს პრიზები არის აქ როგორც შენია უკვე. მე აუცილებლად უნდა შემოგთავაზო შენ მაცდური წინადადება, რასაც ქვია სუპერთამაში და სადაც თამაშდება 2000 ქულა. აი ზემოთ რო გინდოდა. ამ 2000 ქულით შენ შეგიძლია მიბრძანდე ტექნიკის სახლ OK-ში და შეარჩიო შენთვის სასურველი საჩუქარი. მაგალითად, იტალიური ზანუსის სარეცხი მანქანა ზედა ჩატვირთვით, Samsung-ის მაცივარი ქვედა საყინულით, ტელევიზორი შენ ხარ ჩემი ბატონი, სმარტფონი Galaxy S5 mini, ნოუთბუქი ან ნებისმიერი შენთვის სასურველი პრიზი. შენ თუ სუპერთამაშს გამოიცნობ, ხომ კარგი და ეს 2000 ქულა შენია და ყავის მადუღარა მტვერსასრუტი და უთოც შენია. მაგრამ თუ ვერ გამოიცნობ, აბა. ყველაფერი ჩვენთან რჩება. ყველაფერი. ხო. ვახ, ძალიან ცუდია. არჩევანი შენზეა. რამე რო დავტოვოთ? კი, ტკბილი ქვეყანა, ყავა. ის მხოლოდ ის სამი რაღაც დავტოვოთ. ესენი არა. არა, ხო? მოკლედ არჩევანშიც არა. აი ამაშია საქმე. ვთამაშობთ სუპერთამაშს თუ არა? არა. მოდი წავიღებ. გამარჯვებული წავალ, სუპერთამაშში შეიძლება გამარჯვებული წახვალ. შესანიშნავია მეგობრებო. ჩვენი დღევანდელი გამარჯვებული გახლავთ გიორგი მეგრელიშვილი. გილოცავ. მადლობა, მადლობა. მშვენიერი თამაში გვაჩვენეთ. მადლობა. არაჩვეულებრივად ჩავტარეთ ყველაფერი. და ბოლოს მინდა უბრალოდ მოვიკითხო ჩემი მეგობარი. ჯერ ჩემი უსაყვარლესი და უძვირფასესი დაიკო ნინო. მიყვარხარ და ჩემი ახალი ქუთაისელი მეგობრები მოგიკითხავთ. დავიხმები. აი ესე, რაღაც ემოციურად ვარ და მინდა რომ კიდე რაღაც ვითამაშო, მაგრამ სუპერთამაში ისეთი ის არის, რომ შანსს აღარ მიტოვებს, აღარ მიტოვებს. რა ვქნათ, რა ვქნათ. მოკლედ, მოდით გავაცილოთ მქუხარი აპლოდისმენტებით ჩვენი გამარჯვებული. კარგად, გიორგი. კარგად. მე შორენასთან გადავინახე. ხედავ შორენა, ეი, აღარ უნდოდა ადამიანს წასვლა, ისეთი კარგია აქ. ისე მოეწონა ჩვენთან, რომ ხედავთ მეგობრებო, როგორი კარგია აქ. შორენა მოთხარი როგორ მოვიდნენ ჩვენთან. პირველად ვნახე ადამიანი, რომელიც ჩემზე მეტს ლაპარაკობს. ხო. თუ გინდათ რომ ჩვენთან მოხვდეთ, გამოაგზავნეთ თქვენი მოკლე ავტობიოგრაფია აი ამ მისამართზე, ან დაუმეგობრდით იღბლიან ბორბალს Facebook-ზე. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით როდის? შაბათს 6 საათიანი კურიერის შემდეგ. დროებით. მე დაგიშვა. მე დაგიშვა. შამ შეკითხვას. შამ შეკითხვას. შენ კითხულობ ხოლმე. იმუშავეთ! მესიჯებს შენ კითხულობ ხოლმე. იმუშავეთ! წყალს ნუ სვამ. ჭკრაზე. კითხულობ ხოლმე სხვის მესიჯებს? მე? ჰა. სულ. მართლა? აბა, შენსაც ვკითხულობ ხოლმე. რა, არ შეიძლება? ეხლა მაშ კავშირაზე ხარ? ესე ვკითხულობ.